ალეკო შუაძე, რომანი გადამალვა, მოგესალმებით ბატონო ალეკო. მოგესალმებით. გამარჯობათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. საუბარი მინდა დავიწყო იმ ამონარიდით, რომელიც თქვენს ინტერვიუში მოვნიშნეთ. 15 წლის წინ, როცა მე დაუკვირდი პროცესებს, რომლებიც მიმდინარეობდა ჩემში, აღმოვაჩინე, რომ ძალიან რთული იყო ერთი მხრივ რელიგიური, ფილოსოფიური აზროვნების და ცხოვრების და მეორე მხრივ კი ლიტერატურის ხელოვნების ერთმანეთთან გაერთიანება. დიახ, რა შეიცვალა ამ ყველაფრის შემდეგ, რადგან ჩვენ ხედავთ, რომ 15 წლის შემდეგ ისევ გამოჩნდა თქვენი რომანი გადამალვა. შეიცვალა ის, რომ ცოტათი შევამსუბუქია ეს ფილოსოფიულ რაღაცა რელიგიური ხედვა ცოტათი შევამსუბუქე და უფრო გადმოვერთი აქეთ. ანუ იცით რა არის, რა თქმა უნდა ის დარჩა, მაგრამ აი ეს პრაქტიკა, სულიერი პრაქტიკა და რაღაცნაირად აი გადაშვება თავით, ეს ცოტათი შემცირდა, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად უფრო მიწიერ რაღაცებში ჩავერთე და შესაბამისად მაშინ უფრო ადვილი გახდა წერა. თორე ორივე ერთად ეხლაც გაჭირდებოდა რა, მე ესე ვფიქრობ. რამდენად რთული ან ადვილი იყო ამდე ხნიანი ლიტერატურული პაუზის შემდეგ მკითხველთან დაბრუნება? მე პირადად მინდა ვთქვა, რომ ძალიან ძალიან ბევრი დადებითი გამოხმაურება წავიკითხე თქვენი რომანის შესახებ. დაბრუნება იცით როგორი იყო? რომანის დაწერა არ აღმოჩნდა რთული. შემდეგ გამომცემლობას დამეხმარა, კარგი რედაქტორები დამეხმარნენ დიოგენეს გამოცემლობის, ჩემი მეგობრების და აი მათი დახმარებით გამოვიდა ჩემი სახით კარგი რომანი, მაგრამ აი კითხველთან სხვადასხვანაირად ცოტა გაუჭირდა კითხველთან მისვლა თავიდან, აი ხა ბოლოსკენ უფრო დაფასდა, შეიძლება ასე ითქვას, და როგორც კი პოპულარული გახდა, პარალელურად თან კრიტიკული წერილებიც ამოვიდა, კრიტიკული სტატიები, ნუ ამას რა თქმა უნდა მივესალმებით, თუმცა იყოს ნორმალურად იყოს გაკეთებული ეს. მე ესე ვფიქრობ, რომ აუცილებელია კრიტიკული წერილები და სტატიები ისეთი სახით კეთდებოდეს, რომ ადამიანმა გააგრძელოს მუშაობა და არა იმის გამო, რომ რაღაცნაირად მას შეუბორკონ ხელფეხი, რა ასე ვთქვა. ბატონო ალეკო, საინტერესოა, წიგნშიც ასე ვთქვათ, გაკვრით არის ნახსენები, მაგრამ უფრო დეტალურად რო ვთქვათ, თანამედროვე რეალობაში რა არის ავტორის მთავარი ფუნქცია და ლიტერატურის მთავარი ფუნქცია? რა ვიცი, ისეთ რა დღეს ვკითხულობდი, მე მგონი კოტეჯანდიერთან იყო ეს ძალიან მშვენიერი ქართველი მწერალი და იქ თუ არ მეშლება ის ბორხესის, შეიძლება ბორხესის სიტყვები მოყავს, ახლა აღარ მახსოვს, კოტეჯანდიერთან წავიკითხე, რომ ლიტერატურის დანიშნულება ის არის, რომ სამყარო მოაქციოს, თავისი სამყარო რაღაცნაირად მასში მოაქციოს და ეს დაანახოს რა, ადამიანს გახადოს ის უკეთესი, შეიძლება ეხა ავტორი და ლიტერატურა ერთად არის, ხო, ცალკე ვერ იქნება რა, რაღაცნაირად ესე ვფიქრობ, რომ ავტორი და ლიტერატურა და აქედან გამომდინარე ნაწარმოები და ავტორი და ტექსტი. აქედან მე ვფიქრობ, რომ ეხა შეიძლება ომები ვერ შეაჩეროს და ლიტერატურამ და რაღაც ისეთი ძალიან ღრმა ცვლილებები შეიძლება ნერნელა გამოიწვიოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ადამიანი უნდა გახადოს უკეთესი რა. აი ეს არის პირველ რიგში, ადამიანზე უნდა მოქმედებდეს. სხვაზე რა ვიცი, სხვაზე რა უნდა იმოქმედებდეს? ცხოველებზე და ფრინველებზე ხო ვერ იმოქმედებს რა. ბატონო ალეკო, ჩვენ გაცემის დასაწყისში სანამ თქვენ შემოგვიერთებოდით, საუბრობდით ამ წიგნის შესახებ, ძალიან ცლად ისაუბრა მაგდამ წიგნის შესახებ და ისიც თქვით, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ამ წიგნის შინაარსს. საინტერესო ხო არის გეგმება ამ წიგნის ეკრანიზაცია? იცით რა არის, ძალიან კარგი იქნებოდა რა. იმიტომ რომ როგორც თქვენ ამჩნევთ, ეხლა ეს შეიძლება არ იყოს რაღაცა გამართული და კარგი ნათქვამი კინემატოგრაფიული რომანი, მაგრამ ადვილად გაკეთდებოდა სცენარი, მე ესე ვფიქრობ, ძალიან ისეთი ხედვა არის, მე თვითონ კინო ძალიან მიყვარს და აქედან გამომდინარე იმიტომ იწერება ესე და ჯერჯერობით იცით რა შეასახმე, არის რაღაცა აი პატარა-პატარაც რაღაცნაირი მოუსინჯეთ რაღაცა ნიადაგი მოუსინჯეთ, ჯერ ისეთი ღრმა და საფუძვლიანი ჩანაფიქრები და იდეები არ აგვაქვს, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეკრანიზაცია იქნებოდა ძალიან კარგი რა. გასაგებია, ხო არ არის სამი მოლაპარაკებები, ხო არ ყოფილა აი თუნდაც იდეის დონეზე ვინმესგან წამოსული შემოთავაზება? იდეის დონეზე არის რა თქმა უნდა მოლაპარაკებები, დაახლოებით ეხლა, ნუ ეხლა მიჭის. გასაგებია, გასაგები. ამ ყველაფერზე გექნებათ სრული ინფორმაცია, შევესწრებით ჩვენს გადაცემაში, გავაჟღეროთ ამ ყველაფრის შესახებ. მეტავი იყოს.
ბატონო ალეკო, რამდენად წიგნში სხვადასხვა სახის მოვალეობაზეა საუბარი, ძალიან ძიმე ტვირთი ალბათ იყო შვილი, ის ყველაფერი რაც არის ასახული წიგნში, იწვევს ალბათ სურვილს გადამოვიდეს, მაგრამ რამდენად არის ეს ყველაფერი პრობლემების გადაჭრის გზა? რა თქმა უნდა, თალსახად ახლა ესე ვერ ვიტყვით რა, გადამალვა ვერ იქნება პრობლემა, მაგრამ ის რომ რაღაცნაირად ჩემი თვითონ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე აი ესეთი დროებითი გადამალვები, იმიტომ ყველაფერი დროებითია, ხო, ახლა ესეთი მარადიული რა შეიძლება იყოს აქ ისეთი ძალიან გადამალვები, მე უკვე მობრუნებები, ამოსუნთქვები, მექანიზმის საათის მექანიზმის აი ესეთი მომართვის მსგავსი რაღაცა რაც ხდებოდა ჩემ ცხოვრებაში, ეს ძალიან მშველოდა მე. ძალიან 1 2 თვე 3 თვე დაუშვათ იმ თასთან თუ იმ ადგილებში ცხოვრება ძალიან მეხმარებოდა. მე მობრუნებული უფრო სხვა ადამიანები ვიყავი, მაგრამ თავისთავად ცხადია, რომ ყველაზე დიდი ცვლილება ადამიანებმა, რა თქმა უნდა, თავის თავში ცვლილება არა. ნუ რაღაცნაირად თავის თავში უნდა მოახდინოს თუ უნდა ეს ცვლილება, ან და თვითკმარი უნდა იყოს. გესმით, პირველი პრობლემა, მე ვფიქრობ, ყველაზე დიდი პრობლემა ადამიანის გონება არის. ჭუა თავისი. ამაში შეიძლება ეს გარეგნული რაღაცეები, გარეგანი ფაქტორები გეხმარებოდეს მეტნაკლებად, მაგრამ ეს ბოლომდე ვერ ჭრის პრობლემას. ბატონო ალეკო, ესეთ კითხვა გააჟღერეთ თქვენ, რა შეიძლება იყოს მარადიულიო თქვენი რომაიდან გამომდინარე და მე პირადა ძალიან კაფიოთ და ეს ცხადა დამჭა ის აზრი, რომ ადამიანი ნამდვილად არის მარადიული. დიახ, ადამიანის სული ასე შეიძლება ითქვას, ზოგი არანსხოვებს ამას ადამიანთან ფიზიკურ სხეულს და სულს ერთმანეთისაგან. იმ სკოლას, რომელსაც მე მივეკუთვნები, არის გამიჯნა სულსა და სხეულს შორის, სული არსებობს, არის მარადიული სხეული, სხეული იცვლება. ესეთი მომენტია და შესაბამისად სული არის მარადიული, რა თქმა უნდა, მაგრამ მიწიერ სამყაროში ეს სხეული რადგან იცვლება, ადამიანს გონია, რომ ყველაფერი იცვლება და ეს ვიგულისხმე, ყველაფერი ხეები, თუ წყლები, მდინარეები, ყველაფერი სამყარო ახაც იცვლება და აი ეს ვიგულისხმე, თორე გეთანხმებით, რა თქმა უნდა, სული მარადიულია და მუდმივია. ბატონო ალეკო, როდის უნდა ველოდოს, ელოდოს მკითხველი თქვენგან ახალ წიგს, თუ მუშაობთ რაიმე რომანზე? იცით რა, რომანი მე თითქმის დავამთავრე, დავასრულე რომანი, კიდევ ერთი რომანი დავასრულე, ოღონდ მე ვფიქრობ, რომ ჯერ გადამალვის აი მაჟიოტაჟმა და გადამალვის ამბებმა უნდა ჩაიაროს, მე ესე ვფიქრობ. მე არ მეჩქარება უბრალოდ, ეხა ძალიან რთული ერთ რომას მეორე მიაყოლო, იმიტომ რომ შეიძლება ერთ-ერთი მეორე ჩრდილში მოექცეს, შეიძლება გადამალვის ჩრდილში მოექცეს მეორე რომანი, ეს არ მსურს, მე არ მეჩქარება არსად და შესაბამისად ეხლა ამ წელიწადს იქნება თუ იქითა წელს იქნება, მე მგონი მეორე რომანი გამოვა. მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე ადამიანმა წაიკითხა, შემა მეგობრებმა, რომელსაც მე ძალიან მჯერა და მათ თქვეს, რომ თამასა არ არის დაწეული, პირიქით რაღაც მომენტებში აწეულიც კი არის, აი ეს თამასა აი ამ იდეურ თუ რაღაცნაირად სიუჟეტურ კუთხით რა, მე ესე ვფიქრობ რა. ისინი მეთახმები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და რა თქმა უნდა არაჩვეულებრივი რომანისთვის, ალეკო შუღლაძე. წერალი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა.